რამდენი წელია, რაც ამ ნიღბებს ვაკეთებ. უშუალოდ ნიღბებს 6 წელია. 2019-ში გადავდგი პირველი ნაბიჯები და ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო. იმის მერე, პრინციპში, ყოველი დღე არის საკუთარ თავთან შეჯიბრი, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე რაღაც ახალი სურვილი მიჩნდება, ყოველ ჯერზე უკეთეს და უკეთეს ვქმნი. 100-მდე პერსონაჟის ვიზუალიზაციის ავტორი ვარ. მე როცა ვიცი, რომ აი ეს იმპულსი მოვიდა და ეს იდეა მოვიდა, ყველა მილიმეტრსაც კი მნიშვნელობა აქვს. არ არსებობს, რომ იქ რაღაცა არ გავთვალო, რაღაცას არ დავუკვირდე და ყველა დეტალი ხელით მაქვს გამოყვანილი. ხანდახან დღეები, კვირები, თვეები გამიტარებია იმაში, რომ ეს შემიქმნა. ეს არის ჩემი განტვირთვის რეალური საშუალება. აქ ვწყნარდები, აქ ვისვენებ, აქ ჩემი აზრები მოდის წყობში, გეგმიური ვხდები, დისციპლინირებული ვხდები. იმიტომ რომ მე შემიძლია შევქმნა ახალი სიცოცხლე. მე მჭირდება კონკრეტული ემოცია იმისათვის, რომ შევქმნა კონკრეტული პერსონაჟი. ლაზარე, ეს არის ჩემი საკულტო პერსონაჟი. მაშინ მივედი ჩემ შემოქმედებამდე, როცა ყველაფერი დავკარგე. როცა ნიღბის სახეს ვქმნიდი, მთელი ეს ჩემი შინაგანი დილემა და ემოცია გადამქონდა ლაზარეში. ლაზარემ იმხელა გამოხმაურება მოიპოვა. მე ნიღბეს ფორმირება აქედან დაიწყო, რომ ლაზარემ მომცა მეორე სიცოცხლე. ისევე როგორც მე ჩემი იდეით მივეცი ამ პერსონაჟს არსებობის უფლება. ცხოვრების ამ ეტაპზე, რომელი ვარ ჩემი ნიღბებიდან, ცისკრის ვარსკვლავი. აი ის, რომელიც ამოდის და ორ ზღვას შუა ბრწყინდება. აქ დეტალებია ძალიან მნიშვნელოვანი. აქ არის გამოსახული ბრძოლა ადამიანის ორი საწყისის და ამ ბრძოლის შუაში იმარჯვებს ყოველთვის რწმენა. რწმენა არის ის, რაც აბალანსებს ადამიანის ორ მხარეს და საბოლოოდ ხვდები, რომ შეიძლება მონეტას ორი მხარე აქვს, მაგრამ მონეტა ერთია. სხვათა შორის ეს დაფერვა კონკრეტულად ამ ნიღაბზე გამოვცადე პირველად, ქვის ფაქტურაა, რომ საბოლოოდ მარმარილოს ეფექტი მიმეღო და შინაარსობრივი მხარე პრინციპში, ეს არის. როცა რაიმე ეხება მითოლოგიურს, ისტორიულს, მნიშვნელოვანია, რომ მისი სახე შენარჩუნდეს და ამავდროულად ავტორის კვალი გამოვლინდეს, არ დაიგარგოს. ჩემს ნამუშევრებს რაც შეეხება, მათ რას უნდა მიაღწიონ? მათ უნდა მიაღწიონ მუზეუმებს. მათ უნდა მიაღწიონ მსოფლიოს, გავიდნენ, გაიტანონ თავიანთი ისტორიები. ლაზარე წავიდეს როგორც ლაზარე ყველგან. ერეკლე წავიდეს როგორც ერეკლე ყველგან.